24 გუნდია. ტურნირი დაიწყება 1/16 ფინალით. მაგრამ დაიწყება 1/16 ფინალით გუნდების რაოდენობიდან გამომდინარე არიან გუნდები, რომლებსაც შეუძლება გაუმართლონ და პირდაპირ მოხვდნენ მერვედფინალში. მე მგონი ეს საწინააღმდეგო არავის არაფერი არ აქვს. ვინც რას ამოიღებს, იმის მიხედვით იქნება ჩვენად არაფერშუაში არა ვარ. თამაშები იწყება 14-დან, ესე იგი ხვალიდან 10 საათიდან დაიწყება, ერთი დღე იქნება 4 თამაში. 10-ზე, 11-ზე, 12-ზე, 1-ზე. ესე იგი პირველი ტური, როგორც ასეთი 1/16 ფინალი, დაიწყება 14-ში და გაგრძელდება 15-ში. ორგანიზატორი არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო ალიანსი წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი პარლამენტის წევრის ლევან ქარდავას პატრონაჟით და მხარდაჭერით. მიზნები და ამოცანები: ფეხბურთის თამაშის მუდმივად განვითარება მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და მისი ხელშეწყობა. ფეხბურთის როგორც ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაცია, სპორტის ამ სახეობაში ნიჭიერი და პერსპექტიული ახალგაზრდების აღმოჩენა. მოგზაურობთ ნომერი 5. მეჩი ხვალ დილის 10 საათზე ერთმანეთს შეხვდება წენთხა სოხუმი. 11 საათზე შეხვდება ფუქი წმინდა ნინოს ქუჩა. 12 საათზე ყური ლიდერი. 13 What?
მოგესალმებით ყველას გილოცავთ ტურნირის დასრულებას. ვინც შედეგით უკმაყოფილო ხართ, ერთი რაღაცა შემიძლია გითხრათ, რომ მომავალი წლისთვის მოემზადეთ და ეს ტრადიცია უნდა გავაგრძელოთ ღირსეულად. და ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ უკეთესი შედეგები გქონდეს. ძალიან ბევრი, ძალიან დაძაბული მომენტებიც იყო, მაგრამ თავარი ის არის, რომ სპორტს აქვს ერთი ძალიან კარგი მისია. როგორც კი თამაში მთავრდება, ჩვენ ყველას ერთი გვაერთიანებს სპორტის სიყვარული, ფეხბურთის სიყვარული და მე მინდა ეს სიყვარული წარუმჯიხაში ბოლომდე გრძელდებოდეს, იმიტომ რომ მთელი შესაძლებლობები რაც წარუმჯიხას აქვს, თქვენი მაგალითით ძალიან ბევრი ახალგაზრდა, ძალიან ბევრი ვინც ქუჩას მოშორდება და სპორტით დაკავდება, ჩვენი გვერდში დგომა მინდა ყველა მიგრძნოს. გილოცავთ ყველას. მე მინდა საორგანიზაციო ჯგუფს, ვინც ორგანიზება გაუკეთა ამას, დიდი მადლობა უთხრა მსაჯებს. მე მინდა ჩვენი სტადიონის ხელმძღვანელობას და დირექციას მინდა უთხრა დიდი მადლობა გვერდში დგომისთვის და ყველანაირი პირობების შექმნისთვის. საერთო ჯამში ბატონ ლევან ამ ტურნირში მონაწილეობა მიიღო 24-მა გუნდმა. მიუხედავად დაძაბული თამაშებისა, ტურნირი ჩატარდა ორგანიზებულად და მეც თქვენთან ერთად მადლობა მინდა გადავხადო ორგანიზატორებს, სამოქალაქო ალიანსს, სტადიონის ადმინისტრაციას, საჯს, ჩვენ სამართალდამცავებს. საჯობისათვის ჯილდოვდება ბატონი თამაზ კვარაცხელია. ტურნირის ბომბარდირი 19 გოლით გახდა ალექსანდრე ღვინჯილია. გუნდი დაჩმე. დაჩმენის მეკარეს დევნა გარაცელი. წმინდა ნინოს ქუჩის გუნდი რამაზ ზარქუა საუკეთესო ფეხბურთელი. მეოთხე ადგილი მოიპოვა გუნდმა ლაკადა, კაპიტანი მათეკლანდია. გუნდი დაჩმენი მესამე ადგილი დაჩუნაჭებია. ღირსეული მეორე ადგილი გუნდი წმინდა ნინოს ქუჩის გუნდი კაპიტანი ირაკლი ლუკავა. და ბოლოს ტურნირის გამარჯვებული გუნდი ნაცა